საღამომშვიდობისა ტელეკომპანია გურჯაანის სტუდიიდან ახალ ამბებს თამარ გორხელაშვილი გაგაცნობთ. Ტურისტები სიმცირე გურჯაანში, რატომ არ იზიდავთ უცხოელებს მუნიციპალიტეტის ღირსშესანიშნაობები და რა არის საჭირო ტურიზმის განსავითარებლად? Ტურისტები შეგიმჩნევიათ გურჯაანში ბოლოდროს? თითქმის არა. სამკურნალო დანიშნულება და წახტალის პოტენციალი უნდა იქნას გამოყენებული. თუ უკეთ მოეწყობით და ყველაფერს კარგად გავაკეთებთ, რა თქმა უნდა, ტურისტების ნაკადი გაიზრდება. რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ მოსწავლეებს შორის მკვლელობა სკოლებში აღარ განმეორდეს? როგორ აფასებენ გურჯაანში პრობლემას? Педагогებმაც უნდა იყიდონ, სკოლის დირექტორებმაც, ყველამ ერთად საზოგადოებამ. სკოლა არის ცოტა სხვანაირი სტრუქტურა, რომელსაც მიდგომა უნდა სხვანაირად იმ ბავშვს. გურჯაანში წინა საახალწლოდ გარევაჭრობა ნებადართული გახდა. შაშანდელთან შედარებით მოიმატა თუ არა ფასებმა და საახალწლოდ მოსალოდნელი არის თუ არა პროდუქტის გაძვირება. ჩარჩანო მანდარინი და ვაშლი 3 კილო ლარი ღირდა და ეხლა 2 და 2 დაჩა 2 ის ვაშლი. ყველაფერი გაძვირებულია. შიშით სად მივალ საყიდლებს? დაუფასურებულია ლარი გენაცვალე და იმიტომ არის გაძვირებული ეს პროდუქტები. პატრიარქის თანამოსაყრე მოსახლეობას ეკლესიაში სიარულისა და ლოცვისაკენ მოუწოდებს მეუფეშიოს მიმართვა ხალხს. ყველაზე ქმედითი მოღვაწეობა ამისთვის ეს არის რომ ჩვენ ვიდგეთ ტაძარში, რომ ჩვენ მოვიდეთ ტაძარში და აქ ვილოცოთ, აქ ვეზიაროთ კვირაობით და დღესასწაულებზე ეს შეცვლის ჩვენ ცხოვრებას. ეთერში ტელეკომპანია გურჯაანის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. შეგახსენებთ, რომ ტელეკომპანია გურჯაანის საინფორმაციო გამოშვების განმეორებით ნახვა ხვალდილის 10 საათზე შეგეძლებათ. ასევე გადაცემები და სიუჟეტები შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ საიტზე gurjani.tv.com, ასევე Facebook-ის გვერდზე მოგზავნე ტელეკომპანია გურჯაანი გვიყურეთ სილკნეთზე, მაგთისაძე IP ტელევიზიასა და My Video-ზე. წინა საახალწლოდ გურჯაანში გარევაჭრობა ნებადართული იქნება. გარემოვაჭრეებს პროდუქტები გასაყიდად უკვე გამოტანილი აქვთ, თუმცა აღნიშნავენ, რომ წელს შარშანდელთან შედარებით ფასები თითქმის გაორმაგებულია. მოსახლეობა კი შიშობს, რომ პროდუქტებს კიდევ უფრო გაძვირების შემთხვევაში საახალწლო სუფრის გამზადება გაუჭირდებათ. ეთერ თეთრაძე დაინტერესდა თემით. წინა საახალწლოდ გურჯაანის მერიამ გარევაჭრობის ნებართვა გასცა. სანაპიროს ქუჩისა და აგრარული ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე პროდუქტები უკვე გამოიტანეს. 15 დეკემბრიდან კი გარევაჭრობა აქტიურ ფაზაში შევა. გამყიდველების ინფორმაციით ჩაშანდელთან შედარებით წელს ფასები თითქმის გაორმაგებულია. მაგალითად, 1 კილოგრამი მანდარინის ფასი ლარიდან ლარნახევრამდე, ვაშლის კი 2-დან 2 ლარნახევრამდე მერყეობს. ისინი არ გამორიცხავენ, რომ საახალწლოდ ფასებმა კიდევ მოიმატოს. ჩვენ დავაზვირეთ ახლა რა, ჩვენ ძალიან პატარა კაპიკებს უმატებთ, თვითონ იქვია დაზვირებული. და იქ მათ რო შეეკითხო რა თარიო, ხამ ქიმიკატების ფასებმა ძალიან აიწიაო და ჩვენ სიძულებულები ვართ, არაფერი გამოგვდისო. ეგაა, აიშველება ბოლოს ჩვენზე წდება ეს ყველაფერი საცხალ ხალხზე. ჩანჩანო მანდარინი და ვაშლი 3 კილო ლარი ღირდა და ახლა 2 და 2 დაჩა 2 ის ვაშლი. იქვია გასაღები ეგ ფასები რა. დასავლეთში მანდარი ცოტა არის, გაიგე. და ის ცოტა შემოდის და გაძვირდა პროდუქტი. დოლარმა მაღლა აიწია. ყველაფერი ძვირია, ვარ ვიცი. აი ეს მანდარინი შარშანაღი და 50 კაპი, ეხლა არის ლარი. რესპონდენტების დაკვირვებით პროდუქტზე ფასები ზრდა დოლარის და საწვავის გაძვირებამ გამოიწვია. ამ დოლარის მასთან დაკავშირებით გაუფასურებულია ლარი გენაცვალე და იმიტომ არის გაძვირებული ეს პროდუქტები. 10%-ით მაინც არის გაძვირებული ახლა და უფრო გაძვირდება ალბათ საახალწლოს. ორ სამყიდულო მებო და მაკარონი და ვერმიშელი, რა ვიცი რა არის გაძვირებული. ყველაფერი გაძვირებულია. შიშით სად მივალ საყიდლად? არც მივდივარ იქით, სადაც მართლა კარგი რამეები იყიდება. ალბათ ყოველად გული უნდა დამწნდეს და რა უნდა ვიყიდო, როგორ უნდა ვიყიდო. აი ნორმალური მანდარინი გასულ წელს აი ლარი 80 კაპი 80 თეთრი ღირდა. ახლა 2.10 ნორმალური მანდარინი 2.10-ია. ვაშლი უფრო ძვირია 2.20. კარტოფილი მანეთია. აბა რა ვიცი, რა გეშველება, რა ვიცი. ყველაფერი გაძვირდა, ყველაფერი. მე არ ვიცი საახალწლო ნადვის ხეებს ემებსა დგამენ, კიდებენ ნათურებს და ეს მშიერი ხალხი რო არის ამდენი, იმას რა საფიქრობენ? აი რა საფიქრობენ? საცუდავები რა ნათურები დააკმაყოფილებთ ახალწლისთვის რო გამოვიდნენ? ხალხზე იზრუნონ, ისა ჯობია. სულ გაძვირებული არ არის სულ ყველაფერი შულა. ცუდად აისახება ხალხზე მოკლედ ეს გაძვირება. ხალხი ძალიან გაღატაკებულია ვისგანაც ვისმენ, რაც უარყოფითი ცხოვრება აქვს ძალიან. რა არის მომატებული?
ყველაფერი. Am ხალხისთვის არაფერი არ არის. Რესპონდენტების აზრით, საახალწლოდ გარე ვაჭრობის მოწყობა მნიშვნელოვანია, რადგან პროდუქტს აგრარულ ბაზართან შედარებით ნაკლებად ყიდულობენ. Თუფასე მაკიდევ მოიმანტა ფიქრობენ, რომ ახალწელს მოკრძალებულად აღნიშნავენ. Რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ მოსწავლეებს შორის მკვლელობა სკოლებში აღარ განმეორდეს? დღეს გურჯაანში რესპონდენტებმა საკუთარი შეფასებები გააკეთეს. მათი დაკვირვებით აგრესია და ბულინგი მოზარდებში გახშირდა და ამის თავიდან ასაცილებლად საჯარო სკოლებში კონტროლის გამკაცრების საჭიროებას ხედავენ. რესპონდენტების განმარტებით სასწავლო პროცესში აუცილებელი ფსიქოლოგის ჩართვაც გამოკითხვა დღეს ჩვენმა კორესპონდენტმა გიორგი ბაღანაშვილმა ჩაატარა. Ძალიან შემზარავი ფაქტი მოხდა და აღფრთოთებულები ვართ. Სხვა რა უნდა ვთქვათ, ძალიან შეწუხებულები და რაში ხარ? გამოსავალს კონტროლის გამკაცრება აუცილებლად. ფსიქოლოგებიც უნდა ჩაერთნენ, პედაგოგებმაც უნდა იაქტიურონ, სკოლის დირექტორებმაც, ყველამ ერთად საზოგადოებამ უნდა იმოქმედოს ისე, რომ ეს ახალგაზრდებმა აღარ ჩაიდინონ ასეთი დანაშაული. სკოლა არის ცოტა სხვანაირი სტრუქტურა, რომელსაც მიდგომა უნდა სხვანაირად იმ ბავშვს, მასთან ურთიერთობის ჩამოყალიბებას. ბავშვს თუ პატარა ცოტა შიში მაინც არ გააჩნია არაფერს და თლად ისეა ამ გარდატეხის პერიოდში, რომ მას ხელსაფარებს უყელა, ამიტომ დიდ შეცდომებს მივიღებთ, როგორც მივიღეთ ამის შემდეგაც. სკოლას ცოტა სხვანაირი მიდგომა უნდა, აღსაზრდელებს სხვანაირი მიდგომა უნდა და ის, რაც კარგი იყო ადრე, თავისუფლად შეიძლება გადმოიტანონ დღესაც და გქონდეთ. ჩემი შვილების დროს არ იყო ესეთი პრობლემები. თაობა უფრო ვითარდება და უფრო მეტი პრობლემები წარმოიქმნება და მე ვფიქრობ, მეტი აგიტაცია უნდა ჩატარდეს სკოლებში. მოზარდებთან მუშაობა, მასწავლებლებს და მშობლებსაც ერთდროულად მოეკითხებათ პასუხი. ძალიან საშინელებაა შულო, რა სიტყვები არ ამყოფნის მაგის გამოსათქმელად, ისე ვინერულე და ვნერულე ყოველთვის, რომ ჩემი შვილიშვილებიც უკვე მოზრდილები არიან, ბიჭებიც, გოგოებიც და საშიშია ეხლა ეს მდგომარეობა. აი რა ხდება ახალგაზრდებს შორის ესეთი აგრესიის მიზეზი და რაში ხედავთ გამოსავალს? გამოსავალი არ ვიცი, ეს მთავრობა უნდა გადაწყვიტოს, მაგრამ მე როგორც ჩაულებრივი ადამიანი და ისაო ფიქრობ, რომ უფრო მეტი ის უნდა იყოს კონტროლი. ძალიან შემზარავია ეს საქმე და ძალიან მართლა საყურადღებოა, რომ ამ ხნის ბავშვებმა რომ ესე 16 წლისაში ესეთ რაღაცას გააკეთებს და რა ვიცი, ყურადღებით უნდა იყვნენ ალბათ თვითონ მშობლებიც, მასწავლებლებიც. მრავალი ღირს შესანიშნავი ადგილის მიუხედავად, ტურისტები გურჯაანით ნაკლებად ინტერესდებიან. ისინი პრიორიტეტს თელავს, სიღნაღს, ყვარელსა და ლაგოდეხს ანიჭებენ. ტურიზმის განვითარების საკითხი იყო ერთ-ერთი პრიორიტეტული გურჯაანის მერის წინა საარჩევნო პროგრამაშიც. რა უნდა გაკეთდეს რაიონში ტურისტების მოსაზიდად პრობლემით, ვერაიაშვილი და ინტერესდა. კახეთში ტურისტები აქტიურად სტუმრობენ თელავს, სიღნაღს, ყვარელს, ლაგოდეხს, მაგრამ გურჯაანში მათი სიმრავლე არ შეიმჩნევა. მუნიციპალიტეტში ტურიზმი როგორც დარგი ფაქტობრივად განვითარებული არ არის. არადა გურჯაანში ბევრი ისეთი ღირსშესანიშნავი ადგილია, რომლის ნახვაც ტურისტებისთვის საინტერესო იქნებოდა. მაგალითად, ყველაწმინდის ორგუმბათოვანი ტაძარი, კურორტი ახტალა, ნატოვაჩნაძის სახლ-მუზეუმი თუ მრავალი სხვა მნიშვნელოვანი ადგილი. ქუჩაში გამოკითხული რესპონდენტების უმრავლესობას გულისწყდება, რომ ტურისტები გურჯაანით ნაკლებად ინტერესდებიან. ამბობენ, რომ ტურიზმის განვითარება ძირითადად მეღვინეობის და კულტურული ძეგლების პოპულარიზაციით უნდა მოხდეს. რაიონი ზოგადად განიცდის ისტორიული ძეგლების სიმცირეს, ასე ვთქვათ, და ალბათ ღვინო მეღვინეობა ზოგადად ერთადერთი რაც შეიძლება იყოს გურჯაანში. ტურისტები თუ შეგიმჩნევიათ გურჯაანში ბოლო დროს? თითქმის არა. როგორ შემიჩნევია? გურჯაანს აქვს ტურიზმის განვითარების პოტენციალი? აქვს. იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი ღირსშესანიშნაობები, რომლის რეკლამირება ბევრმა ადამიანმა არ იცის, ეს ადგილობრივებისთვისაც არის უცნობი. არის შესანიშნავი კულტურული ძეგლები, ყველაწმინდა მაგალითად, და ვფიქრობ კიდევ, რომ ტურისტულიც და სამკურნალო დანიშნულებითაც ახტალის პოტენციალი უნდა იქნას გამოყენებული. ინდოელები დამინახია. გავსაუბრებლივა კიდევაც, მაგრამ ესა განვითარების მხრიდან არა. ველის ციხეში უფრო არიან ხოლმე ტურისტები. რამდენი ისტორიული ძეგლებია? თუ გინდათ მევენახეობის თვალსაზრისით მივძანდეთ ქარხნებში, რა კარგად არის ყველაფერი მოწყობილი. მოსახლეობა კარგად თუ უკეთესად
დაათვალიერონ. თუ უკეთ მოეწყობით და ყველაფერს კარგად გავაკეთებთ, რა თქმა უნდა, ტურისტების ნაკადი გაიზრდება. ტურიზმის განვითარების საკითხი გურჯაანის მერის არჩილ ხანდამაშვილისთვის პრიორიტეტული ჯერ კიდევ წინასაარჩევნოდ იყო. ამბობს, რომ ტურიზმის განვითარების სამოქმედო გეგმა უკვე დასახული აქვს. მისივე თქმით, მერიაში ტურიზმის სამსახურს ცალკე შექმნის. სოფლიოში ერთ-ერთი ქალაქია გურჯაანი, სადაც მამას ძეგლი უდგა. ეს ერთ მნიშვნელოვნად შეიძლება გავხადოთ ვიზიტორებისთვის, როგორც უცხო, ისე შიდა ვიზიტორებისთვისაც გავხადოთ ერთ-ერთი ხელმისაწვდომი. რაზეც დაგეგმილი გვაქვს მემორიალის ტერიტორიის დასუფთავება ძირეულად და ინფრასტრუქტურის კარგად მოწყობა. რაც შეეხება სოფლებს და სოფლის მიმართულებით ამ კურთხევს, ჩვენ გვაქვს უძველესი ეკლესია მონასტრები, რაც მნიშვნელოვანია, რომ მოექცეს ერთ სარტყელში. იყოს ამისთვის ელექტრონული და თქვენ იცით, რომ ჩვენთვის უცხოური ვიზიტორი მნიშვნელოვანია. ეს თავისთავში მოიცავს იმას, რომ იქ თითოეული მოსახლის შემოსავლის წყარო გაიზრდება და მიებმება ამას კერძო სასტუმროები, მიებმება ამას კვების ობიექტები და დასვენებელი ადგილები. საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით, გასულ წელთან შედარებით უცხოელი ტურისტების რიცხვი თითქმის 20%-ით არის გაზრდილი და 2017 წლის იანვარი-სექტემბრის თვეების სტატისტიკური მონაცემებით საქართველოს 5.900.000-მდე ტურისტი ესტუმრა. გაიზრდება თუ არა გურჯაანში 2018 წელს მაინც ტურისტების რიცხვი, ეს ხალხის თქმით ადგილობრივი ხელისუფლების ინიციატივებსა და მათი მხრიდან ტურიზმის განვითარების ხელშეწყობაზე დამოკიდებული. ფიქრები წარსულსა და მომავალზე. სამების ტაძართან არსებული ახალგაზრდული ცენტრ ერთობის ინიციატივით გურჯაანის ცენტრალურ ბიბლიოთეკაში გურჯაანის საჯარო სკოლის მოსწავლეებისთვის ფილმის ჩვენება გაიმართა. ფილმში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე საკუთარი ცხოვრების შესახებ მოგვითხრობს და კათოლიკოს პატრიარქის აღსაყდრების 40 წლის იუბილეს მიეძღვნა. ფილმში თვითონ უწმინდესი მოგვითხრობდა თავის ცხოვრებაზე, თავის ბავშვობაზე, რა გადახდა მას, რა დაბრკოლებები რა ჰქონდა ცხოვრების მანძილზე. ფილმის მიზანია, რომ ახალგაზრდობას და დამსწრე საზოგადოებისთვის გაგვეცნო უწმინდესის ღვაწლი, თუ რა შრომა აქვს ამ კაცს ჩადებული მთელი თავის ცხოვრების მანძილზე და მიუძღვენით 40 წლის აღსაყდრების წელს. ანუ უკვე 40 წელი, რაც უწმინდესი ჩვენი პატრიარქია. ძალიან მომეწონა ფილმი, ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია და რაც უფრო ხშირად იქნება, უფრო მეტი შესაძლებლობა იქნება ახალგაზრდობას, რომლებიც მოდიან და ესწრებიან, რომ ისწავლონ უფრო და უფრო მეტი და ჩაუღმონ თავიანთ ცხოვრებას. იმიტომ რომ აი თქვენს ხედავთ აუდიტორიას, ეს ისასაკია, როცა უნდა მიიღონ გადაწყვეტილებები და ესეთი კარგი ფილმები მისცემს საშუალებას, რომ უფრო ღრმად იასრონ. ჩვენ ყველამ უნდა განმაახლოთ ჩვენი დამოკიდებულება ტაძრისადმი. ამის შესახებ მეუფე შიომ ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანების დღესასწაულზე იქადაგა. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მოსაყდრემ აღნიშნა, რომ ყველა უნდა გააცნობიეროს, რა დიდი მნიშვნელობა აქვს ტაძარს, ტაძარში ლოცვას და საიდუმლოებებს. მეუფე შიომ ხაზი გაუსვა უცხო იდეოლოგიის დანერგვის მცდელობას, რაც შორს არის ქრისტიანობისგან. მისი თქმით, ყველაზე სწორი და ქმედითი დამოკიდებულება, რითაც უზნეობას უნდა ვებრძოლოთ ლოცვა. უფრო მეტად გავაცნობიეროთ რა დიდი მნიშვნელობა აქვს ტაძარს და ტაძარში ლოცვას და საიდუმლოებებს ეკლესიისა და ჩვენ თუ ამას გავაცნობიერებთ, ჩვენი ცხოვრება გახდება სხვანაირი. შეიცვლება ჩვენი საზოგადოებრივი ცხოვრება, სხვანაირი გახდება. ამდენი ბოროტება აღარ იქნება და გარდაიქმნება სიკეთეთ. აი თქვენ გსმენიათ ალბათ, ხშირად ამბობენ ადამიანები, რომ როდემდე ვითფინოთ, არის სირთულეები საზოგადოებრივი, არის უზნეობა, რომელიც სამწუხაროდ ინერგება როგორც ნორმალური მდგომარეობა და ამას ცდილობენ რომ მიგვაჩვიონ, რომ ჩვენ ეს ნორმაა და კარგია. და რითი ვებრძოლოთ ამას? რა დაუპირისპიროთ? და ყველაზე ქმედითი დაპირისპირება, ყველაზე ქმედითი ასე ვთქვათ მოღვაწეობა ამისთვის, ეს არის რომ ჩვენ ვიდგეთ ტაძარში, რომ ჩვენ მოვიდეთ ტაძარში და აქ ვილოცოთ, აქ ვეზიაროთ კვირაობით და დღესასწაულებზე ეს შეცვლის ჩვენ ცხოვრებას.
Ძიოდოს ღია ტურნირი ყვარელში ევროპის ჩემპიონის როინ მაღალთაძის სახელობის სპორტული ღონისძიება სპორტულ კლუბ Black Tiger-ის ორგანიზებით გაიმართა. შეჯიბრში მონაწილეობა მთელი საქართველოდან 2004-2007 წლებში დაბადებულმა 300 მეტ სპორტსმენმა მიიღო. საპრიზო ადგილებზე გასულ მოჭიდავეებსა და მათ მწვრთნელებს ორგანიზატორებისგან მედლები, დიპლომები და ფულადი პრიზები გადაეცათ. როინ მაღალთაძის სახელობის ტურნირი ბიზნესმენ დავით ხახუტაშვილის ინიციატივით 2011 წლიდან ტარდება. ლევანდელი ტურნირის მხარდამჭერები იყვნენ წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის სახელობის საქველმოქმედო ფონდი, საქართველოს კუდოსა და ძიუდოს ეროვნული ფედერაციები და კომპანია ენერგო ინვესტი. საკმაოდ მნიშვნელოვანია ამ ფორმატის ტურნირების, ასე ვთქვათ, არსებობა ძიუდოს განვითარებისთვის. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს და ორგანიზაციას, რომელიც ამ ყველაფერს, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფს და აკეთებს. რა თქმა უნდა, დავით ხახუტაშვილს დიდი მადლობა მინდა გადაუხადო პირადად, არა მარტო უშუალოდ ამ ტურნირისთვის, არამედ ზოგადად ქართულ სპორტში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის, რასაც გაუკეთებია და კიდევ აკეთებს, ვიცი ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი პროექტია. ასე რომ ჩვენი თანამშრომლობა ძიუდოს ფედერაციასთან უფრო გაღრმავდება და ვფიქრობ, რომ აღნიშნული ტურნირი გაცილებით უფრო დიდ სტატუსს შეიძლება იცეს, გამომდინარე იქიდან, რომ ასეთი მხარდაჭერა არის კერძო სპონსორების. მივლოცავთ ყვარელს ასეთ ლამაზ დღესასწაულს, რომელიც უნდა ტარდება როინ მაღალთაძის სახელობის ტურნირი, რომელიც პირველი ევროპის ჩემპიონი არის. ესეთი ტურნირები არის მნიშვნელოვანი, რომ გაიზარდოს ჩვენი მომავალი თაობა. მსგავსი ტიპის სპორტული ღონისძიებებით ჩვენ გვინდა პოპულარიზაცია გაუწიოთ ძიუდოს სპორტულ სახეობას და გამოჩენილი ადამიანების, გამოჩენილი სპორტსმენების სახელის უკავყოფას. ძალიან კარგი შეჯიბრია, კარგად ჩატარდა და ისე დავანჯა გარგანიჭება. ძალიან გამიჭირდა. ამ შეჯიბრზე მანამდე მონაწილეობდი და კიდევ გავაგრძელებდი. გამოშვებას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა დღეს თბილისის სტრატეგიული დისკუსიის დასკვნითი კონფერენცია გახსნა. პრეზიდენტის სასახლეში კონფერენციას უშიშროების საბჭოს მდივანი დავით რაქუიაშვილი უძღვებოდა და საქართველოს მთავრობის, პარლამენტის წევრების, საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელები თავდაცვისა და ეროვნული უშიშროების თემის ქართველი და საერთაშორისო ექსპერტები ესწრებოდნენ. საქართველოს პრეზიდენტმა 2017 წელს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის წარმატებულ პროცესზე ისაუბრა. ხაზი გაუსვა წლევანდელ წარმატებებს, ნამდვილად შთამბეჭდავ ნაბიჯებს, რომელიც ჩვენ გადავდგით შეერთებულ შტატებთან და ჩვენ ევროპულ დედაქალაქებთან თანამშრომლობის თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, აქ აღსანიშნავი არის ვიცე-პრეზიდენტ პენსის ვიზიტი საქართველოში და ძალიან ნათელი გზავნილები, რომელიც თბილისიდან მიიღო როგორც ქართულმა საზოგადოებამ, ისე ევროატლანტიკურმა საზოგადოებამ და ასევე ჩვენმა სხვა მეზობლებმაც. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი ვახტანგ გომელაური პარლამენტის ნდობის ჯგუფის წევრებს შეხვდა. შეხვედრაზე ვახტანგ გომელაურმა ნდობის ჯგუფის წევრებს 31-22 ნოემბერს თბილისში ბერი გაბრიელ სალოსის ქუჩაზე ჩატარებული სპეცოპერაციის შესახებ მიმდინარე გამოძიების თაობაზე ინფორმაცია მიაწოდა. ეშია ნაპოვნ ერთ-ერთი მე სამარხი სამალავიდან იყო ამოღებული. ეხლა ექსპერტიზის ლოდებით, რომ ეს დადგინდეს ზუსტად ის მიწა და შემადგენლობა, რაც იქ აღმოაჩინეთ, თუ დაემთხვევა მიარაღებზე, ეს იარაღები ერთი თვით დაჟანგებული იარაღებია და იქიდან გამომდინარე, ადვილად დადგინდება ექსპერტიზის ლოდები. თუ საიდან შემოვიდნენ, გვაქვს ჩვენ ვერსიები, თუმცა დღეს მტკიცებულებები არ გვაქვს, მუშაობთ ამ მიმართულებით და იმედი გვაქვს, რომ ამ მიმართულებითაც დავადგენ, თუ საიდან შემოვიდნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროში არასრულწლოვანთა შორის დანაშაულის პრევენციის უწყებათ შორისი სამუშაო ჯგუფის პირველი შეხვედრა ჩატარდა. შეხვედრის მონაწილეებმა არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების სფეროში განხორციელებულ რეფორმებზე და არსებულ გამოწვევებზე იმსჯელეს. მოკლევადიანი გეგმის ფარგლებში გადაწყდა საგანმანათლებლო დაწესებულებებში მანდატური სამსახურის ეფექტიანობის შეფასება და მისი როლის გაძლიერება. ჩვენ შევისწავლით კიდევ ერთხელ მანდატურის სამსახურის ეფექტურობას. ვიფიქრებთ ასევე რა მიმართულებით უნდა გავაძლიეროთ აღნიშნული სამსახური და ამ საკითხებთან დაკავშირებით უახლოეს დღეებში
შედგება კიდევ ერთი შეხვედრა, სადაც უცხოები უნდა წარმოადგენენ მანდატების საქმიანობის გაძლიერების საკუთარ ხედვებს. ჩვენ ვიმუშავოთ როგორც საკანონმდებლო მიმართულებით, ასევე ვიმუშავოთ პრაქტიკაში რა გამოწვევებია და რისი შეცვლა შეიძლება აი ამ მიმართულებით. რაც შეეხება მეორე მნიშვნელოვან მიმართულებას, ეს გახლავთ ამ ეტაპზე, საწყის ეტაპზე, საზოგადოების და მოზარდების უსაფრთხოების დაცვის მიზნით მაქსიმალურად იქნება კოორდინაცია სამართალდამცავი ორგანოების, კერძოდ საპატრულო პოლიციის წარმომადგენლებსა და ჩვენ ძირითადი გამოწვევა რაც გვაქვს ეს არის როგორც საგანმანათლებლო პროგრამების გაძლიერება, ასევე სამართლებრივი კულტურის დამკვიდრებასთან დაკავშირებით ღირებულებათა სისტემის გაძლიერების მიმართულებით სხვადასხვა პროგრამების დანერგვა, რომელიც აქამდე შესაძლოა იყო მოკლევადიანი და აწი გახდება უფრო სისტემური და გრძელვადიანი, ასევე ვიმსჯელებთ იმაზე, როგორ შეიძლება გაძლიერებას მანდატური სამსახური, როგორც საკანონმდებლო დონეზე, ასევე პრაქტიკის თვალსაზრისით. რაც შეეხება გრძელვადიან პერსპექტივებს, მოგვეხსენებათ, რომ საქართველოში მოქმედებს სისხლის სამართლის რეფორმის უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭო, რომლის ერთ-ერთი სამუშაო ჯგუფი არის არასრულწლოვანების თემაზე მომუშავე ჯგუფი. ამ ჯგუფმა შეიმუშავა და საბჭომ უკვე დაამტკიცა სტრატეგია. ასევე შემუშავებულია, თუმცა ჯერ არ არის დამტკიცებული და მალე დამტკიცდება შესაბამისი სამოქმედო გეგმა, სადაც თვითონ უწყებას ექნება თავისი როლი და ამოცანების შესასრულებელი. გამოშვებაშია საერთაშორისო ამბები. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი მომხრეებმა კიევში ევროპის მოედანზე გაათავისუფლეს. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის და ოდესის ოლქის ყოფილი გუბერნატორის დაკავების შემდეგ კიევის ცენტრში მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერებსა და სამართალდამცველებს შორის დაპირისპირება მოხდა. როგორც უკრაინული მედია იუწყება, სამართალდამცველებმა ცრემსადენი გაზი გამოიყენეს ადგილზე, ასევე იმყოფებოდნენ რადას დეპუტატები. მიხეილ სააკაშვილი დღეს დილით დააკავეს მანამდე უკრაინის უსაფრთხოების სამსახურის სპეცრაზმა იმ სახლში, სადაც მიხეილ სააკაშვილი ცხოვრობდა, ჩხრეკა ჩაატარა. ბინაში სპეცრაზმის შესვლის შემდეგ მიხეილ სააკაშვილი სახლის სახურავზე ავიდა და შეკრებილ მხარდამჭერებს იქიდან მოუწოდებდა. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ბინაში ჩხრეკას უკრაინის გენერალური პროკურატურა და უსაფრთხოების სამსახური დილიდან ატარებდა. სააკაშვილს დანაშაულებრივი ჯგუფისთვის დახმარების გაწევასა და დანაშაულებრივი საქმიანობის დაფარვას ედავებიან, რაც 3-დან 5 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ახლა კი საინტერესო ამბები, რომელიც პალიტრა ნიუსმა გავრცელა. მექსიკის მთავრობის გადაწყვეტილებით რევილია ხიხედოს არქიპელაგში, რომელიც კუნძულების ჯგუფია წყნარ ოკეანეში, ოკეანის უდიდესი ნაკრძალი შექმნეს ახალი წყლის ქვეშ. ეს ლათინურ ამერიკაში ყველაზე დიდი დაცული ტერიტორიაა და 150,000 კვადრატულ კილომეტრს მოიცავს. ეს ნაბიჯი ნიშნავს, რომ ყველა სახის თევზჭერის საქმიანობა აიკრძალება და ტერიტორიის პატრულირება მოხდება საზღვაო გზით. ასევე აიკრძალება ბუნებრივი რესურსების მოპოვება ამ მონაკვეთიდან და ახალი სასტუმროების მშენებლობა. რევილია ხიხედოს არქიპელაგი და მისი აკვატორია 2016 წლის 17 ივლისს შეიტანეს იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლების სიაში, რადგან აღნიშნული აკვატორია ზღვის ფრინველების უმთავრესი საცხოვრებელი ადგილია. ამერიკის შეერთებულ შტატებში ახალი ტრენდი სახეზე ჭორფლის მსგავსი სტატუს გაკეთება დამკვიდრდა. სახეზე ჭორფლის მსგავსი სტატუს მისაღებად მიკრობლეიდინგის ტექნიკას იყენებენ, როცა კანზე პატარა განაკაწრს აკეთებენ, რომელშიც საღებავს ასხამენ. ჭორფლის მოყვარული მომხმარებლების ნაწილი სტატუს სახეზე კონკრეტული თანავარსკვლავედის ფორმის მიხედვით ინაწილებენ. მომხმარებლების მეორე ნაწილი კი აცხადებს, რომ სტატუ საშიშთან ერთად არა ესთეტიურია. გამოშვების დასასრულს დღის სხვა ამბები. ჩაჟაშის სრული რეაბილიტაცია 2020 წელს დასრულდება. ამ დროისთვის სვანეთში მდებარე 40-მდე კოშკიდან და მაჩუბიდან 30-ზე მეტი ისტორიული ძეგლი უკვე რეაბილიტირებულია. ასევე დასრულდა მაცხოვრის სახელობის ეკლესიის ქვის კონსერვაციისა და სახურავის მოწყობის სამუშაოები. მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთან უსხაში დაცული კომპლექსი, რომელსაც მუზეუმის სტატუსი აქვს მინიჭებული, 13 კოშკს, 4 ციხესახლს, 21 მაჩუბს და 11 ხალხურ საცხოვრებელს ბელს აერთიანებს. უშგულის თემის სოფლებიდან ყველაზე მეტი სვანური კოშკი ჩაჟაშია შემორჩენილი. გადმოცემის თანახმად, ჩაჟაში, რომელიც სვანურად ცხენების ადგომს ნიშნავს, თამარ მეფის საზამთრო რეზიდენცია იყო.
ამერიკის შეერთებულ შტატებში, ანაჰაიმში მიმდინარე ძალოსნობის მსოფლიო ჩემპიონატზე საქართველოს წარმომადგენელმა ძალოსანთა შორის პირველი ადგილი დაიკავა. სპორტალჯის ინფორმაციით 21 წლის ანასტასია გოტფრიდი საქართველოს პირველი ძალოსანი ქალია ისტორიაში, ვინც მსოფლიოს ჩემპიონატზე გაიმარჯვა. საქართველოს ნაკრების ანგარიშზე ამ ეტაპზე 4 მედალია: შოთიკო მიშველაძის 2 ჭიდის ბრინჯაო, ანასტასიას 2 ოქრო და 1 ვერცხლის მედალი. 6 დეკემბერს კი ჩემპიონატზე ლაშა ტალახაძე გამოვა. ახლა კი ნახოთ, როგორი ამინდი იქნება ხვალ. ტელეკომპანია გურჯაანის ახალი ამბების განმეორებით ნახო ხვალ დილის 10 საათზე. შეგეძლებათ გარდა ამისა ტელეკომპანია გურჯაანის გადაცემები და სიუჟეტები შეგეძლიათ ნახოთ ჩვენ საიტზე gurjani.tv.com. ასევე Facebook-ის გვერდზე მოგწევნეთ ტელეკომპანია გურჯაანი, გვიყურეთ სილკნეტზე, მაგთისაც IP ტელევიზიასა და MyVideo-ზე. ჩვენი გამოშვება კი ამით დასრულდა. კარგად ბრძანდებოდეთ.